Русські пробують зараз що ще зробити, щоб не зустрічати. რუსეთი ახლა შეეცდება სხვა გზებს მიმართოს, რათა თავიდან აირიდოს შეხვედრა. საქმე კი მხოლოდ შეხვედრაში არაა. საქმე იმაშია, რომ მათ ომის დასრულება არ სურთ. შეხვედრა კი ომის დასრულების პროცესის მხოლოდ ერთ-ერთი კომპონენტია. და რადგან მათ ამის სურვილი არ აქვთ, მოქმედების სივრცეს ეძებენ. ჩვენ მათ ეს სივრცე უნდა შევუმციროთ, ეს ამერიკამ და ევროპამ უნდა გააკეთონ. უნდა ვაიძლოთ ჩაერთონ დიპლომატიაში. გვჭირდება ძლიერი სანქციები იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი არ დათანხმდება ომის დიპლომატიური გზით გადაწყვეტას. When the time comes, როდესაც ორმხრივი შეხვედრის დრო დადგება, იცოდეთ, რომ უკრაინის მეგობრები თქვენს გვერდში იდგებიან, იმაში დასარწმუნებლად, რომ ამ გარიგებით რუსეთი ვეღარასდროს წაიღებს უკრაინის ერთ კილომეტრსაც კი. უკრაინის უსაფრთხოების გარანტიები, რომლებზეც ევროპის ქვეყნები და შეერთებული შტატები მოლაპარაკებებს აწარმოებენ, ორ დონეს მოიცავს. პირველ დონეზე ფაქტობრივად სამშვიდობო შეთანხმების ან ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების დადგენაა, ან ორივეს კომბინაცია. ამიტომ პირველი დონე იგულისხმებს უკრაინის შეიარაღებული ძალების მაქსიმალურად გაძლიერებას, რათა მათ ნებისმიერ სირთულეს გაუძლონ. მეორე კი ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ უზრუნველყოფილ უსაფრთხოების გარანტიებს გულისხმობს. Security guarantees provided.